Zignobjezinski 2008 წლის აგვისტოს ომსა და ქართულ-რუსულ ომში და ჩეხეთში საბჭოთა კავშირის შეჭრა შორის პარალელებს ავლებს. Საქართველოში რუსული აგრესიის შესახებ ჟეზინსკი ვაშინგტონის საგარეო ურთიერთობათა საბჭოში ისაუბრა. Ევროპის ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში ამერიკელმა ექსპერტმა განაცხადა, რომ ევროპამ საგნებს თავისი სახელები უნდა დაარქვას და რუსეთთან ურთიერთობების დროს უფრო მკაცრი პოზიცია უნდა დაეჭიროს. Ჟეზინსკი ფიქრობს, რომ საქართველოს შემდეგ რუსული აგრესიის საფრთხე უკრაინასა და ესტონეთს ემუქრება. Ყველასათვის ცნობილია აგვისტოს მოვლენები, როდესაც საქართველოსა და რუსეთ შორის კონფლიქტი ღია სამხედრო დაპირისპირებაში გადაიზარდა. საქართველო არ იყო ნატოს წევრი ქვეყანა. კონფლიქტის შემდეგ რუსული ტანკები თბილისიდან 30 კილომეტრის დაშორებით იმყოფებოდნენ. ხელისუფლება შეიძლება დამხობილიყო და ქვეყანას დანგრეულიყო. ანუ მომხდარიყო ის, რაც მოხდა ჩეხოსლოვაკიაში 79 წელს. საქართველოს რომ წინააღმდეგობა გაეგრძელებინა, მაშინ საერთაშორისო საზოგადოება შეიძლება გავლენა მოეხდინა ნატოზე და ალიანს შესაძლოა რუსეთისთვის კოლექტიური პასუხიც კი გაეწია. Ხეს კი სიტუაცია კვლავ დაძაბულია. Რუსეთი აგრძელებს მეზობელ რესპუბლიკებზე ზეწოლას. დიდი საშიშროებაა იმისა, რომ უკრაინაზეც განხორციელდეს აგრესია. რუსეთი ზეწოლას ახდენს ესტონეთზეც, რომელიც მოგეხსენებათ ნატოს წევრი ქვეყანაა. რას ვაკეთებთ ამ დროს ჩვენ? ფიქრობთ რუსეთთან ურთიერთობის გაუმჯობესებასა და თანამშრომლობაზე. ფიქრობ ევროპამ უფრო ღია და თამამად უნდა დააფიქსიროს საკუთარი პოზიცია ყველა ამ ფაქტზე და საგნებს საკუთარი სახელი დაარქვას.